ფინანსური მრჩევლის რუბრიკის დროც მოვიდა ლევანთ აღიაშვილი. ისაუბრებს თუ როგორ უნდა დავგეგმოთ ჩვენი წელი, ისე რომ მივახციოთ ჩვენს მიზნებს და უფრო მეტად განვითარდეთ პროფესიულად, თუნდაც 2024. რომ მშვიდობის, მეუბნები ჩვენს მაგულს. ძირითადად საუბრობთ ხოლმე რაღაც ასტროლოგებთან ერთად ასეთ თემებზე და თურმე არა მარტო ასტროლოგიური კუთხით, არამედ სხვა მიმართულებით. ახლა დედამიწაზე უნდა დავეშვათ, მყარად და ისე დავგეგმოთ. რომ დაგეგმვას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან და მე სხვათა შორის ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვინც თავდაპირველად ცოტა ისე პესიმისტურად იყო ამ დაგეგმვასთან დაკავშირებით ზოგადად, თუმცა მეგრე როგორც კი გამოცადეს და თვითონ ნახეს რამდენად აქვს ამ ყველაფერს შედეგი, მათი წარმოდგენები ძალიან შეიცვალა და სწორედ ეს მიზანი მექნება მოკლედ, რომ ის მაყურებლები, რომლებიც ფიქრობენ, რომ დიდად შეიძლება ან ასჭირდებათ, ან არ არის ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, მომგებიანი, ამაში დავარწმუნოთ და მე მგონია, რომ ჩვენი სტუმარი ამ ყველაფერს აუცილებლად მოახერხებს. დავით კენჭაძე, დიკე კაპიტალის დამფუძნებელი იქნება ჩვენთან სტუმარში. ილამშვიდობის. მადლობა ძალიან დიდი სტუმრობისთვის. მოკლედ, როგორც თქვი, უამრავი ადამიანი არის საკმაოდ ისეთი სკეპტიკურად განწყობილი დაგეგმვასთან დაკავშირებით, რომ ვერ ვიტყოდი, რომ ამერიკაშიც და ევროპაში ზოგადად დასავლურ ქვეყნებში ესია, მაგრამ საქართველოში ჯერჯერობით ახლა იკიდებს ეს მოდი კულტურა დავარქვათ ფეხს. რატომ არის აუცილებელი, რომ ჩვენი წელი დავგეგმოთ, მიზნები გავწეროთ და ასე შემდეგ? ამას მარტივი პასუხი არის რა, რომ თუ წინასწარ არ ვიცით რა გვინდა, სავარაუდოდ ვერც ვერაზოს მაგას ვერ მივახცეთ. ანუ დაგეგმარების იდეა არის ბიზნესის ჩამოყალიბება საბოლოო ჯამში, ანუ რამდენი გინდა რომ ქონდეს შემოსავალი და როგორ აპირებ ამის მიღწევას. ესე საკმაოდ სერიოზული საქმე არის და სინამდვილეში მეც ვარ მაგალითი ამ ყველაფრის, რომ წლების განმავლობაში ამას არ ვაკეთებდი. მაგრამ ბოლო წლებია ვაკეთებ აქტიურად და დაგეგმარებას ვაკეთებ ზუსტად ისე, როგორც ვაკეთებ ბიზნესის დაგეგმარებას, ანუ პირადი ფინანსების, მათ შორის პირადი ხარჯების. იმიტომ რომ ადრე ყოფილა ესეთ შემთხვევები, როდესაც არ გეგმავდი, ვიძახდი რომ აი წელიწადში აი ამას გავაკეთებ. მაგრამ მე თუ დეტალებში არ ჩახვედი და თუ არ დათვალე, აი იქ როგორ მიდიხარ, ხო? მე აღმოჩნდება რომ არ გამოდის. ვერ მიხვალიქ, ხო? ის არის ოცნება გამოდის, ან მიზნად ვეღარ ისახავ რა, უბრალოდ მიზნად ისახავ, მაგრამ გზას რო უყურებ, ნუ ვერ მიდიხარ. და ყოველ წელს ფუჭი ოცნება დიქცევა. ხო, და მე შეიძლება მე არის დემოტივაცია, მე არის თვითრწმენის დაკარგვა არის, მე ის რო აი მე არ მაფასებენ, იქ მე იწება სხვების დაბრალება და ნუ ასე შემო ძალიან ძვირი. ხო, მე მქონდა ესე ძალიან საინტერესო кейსი. მე ზუსტად ესე არ ვიყავი დიდათ ამ ყველაფერში დარწმუნებული, არც მინდოდა გულწრფელად რო თქვა მეზარებოდა, მაგრამ ნუ ერთხელ გადავწყვიტე 20 წლის ასაკში მახსოვს, რომ რაღაცა 5 წლის შემდეგ აი სად შეიძლება ყოფილიყავი, ან რა შეიძლება და გინდოდა. მე რა თქმა უნდა დამოვიწყდა საერთოდ ამ წელს შესახებ და ძალიან შემთხვევით დაახლოებით ესე 2-3 წლის წინ და აღვიცით რომ გადაჭარბებით მიმიღწევია. ნუ ეს ალბათ რა შეიძლება ქვეცრო ვიერი არის და ძალიან ასე თქვა შეიძლება სულ არ გამოვიდეს, მაგრამ ნუ მე მგონია რომ ქვეცნობიერად ადამიანი მაინც იმისკენ ისწრაფვი, რაც თან ამის ვიზუალიზაციას რომ ახდენ წერ, შენ თავთან რაღაცა კუთხით გარიგებას დებ, რომ აუცილებლად უნდა გააკეთო. მე მინდა უფრო კონკრეტულად ჩავიდეთ აი ამ დაგეგმარებაში. დიდი ალბათობით უმეტესი ადამიანის გეგმა შეიძლება დაახლოებით ერთი და იგივე ტიპის იყოს. მაგალითად როგორ მივიღოთ მეტი შემოსავალი? ვიყიდოთ თავში ახალი ავტომობილი, ახალი ბინა, შევიცვალოთ სამსახური, დავწინაურდეთ, ნუ მოკლედ აი დაახლოებით, მაგრამ რამდენად კონკრეტული უნდა იყოს ეს ჩვენი გეგმები? რამდენად არის აუცილებელი რომ თითოეული გეგმა დავწეროთ, აი უბრალოდ ზოგადად უნდა შევადგინოთ რისი მიღწევა გვინდა? ეს არის დამოკიდებული თვითონ ადამიანის ტიპზე. ანუ არიან ადამიანები, რომელთაც უყვართ ძალიან დეტალებში ჩასვლა და არ ვიცი, მაგალითად შეიძლება ვიღაცამ დაგეგმოს, რომ არ ვიცი, საჭმელზე ვხარჯავ, არ ვიცი, აი ამ თანხას და ამაზე მეც არ ვხარჯავ და ასე შემდეგ რა. ან ადამიანზე არ დამოკიდებული სინამდვილეში, მას ეხა კონკრეტული რჩევა არ არსებობს რა, იმიტომ რომ გააჩნია საიდან უყურებთ დაგეგმარება. ეს დაგეგმარება საიდან იწყება? იწყება ბიზნესიდან. ბიზნესში როგორ არის? ბიზნესში არის დაგეგმარება, აკეთებს ზედა დონეზე, ანუ რაც უფრო ზემოთ თამდეობაზე ხარ, უფრო დიდ ციფრებს უყურებ რა, ანუ იმ ჩაშლას არ უყურებ, იმ ჩაშლას უყურებენ სხვა ადამიანები. ანუ ანალოგიურად არის აქაც რა, შენ იღებ გადაწყვეტილებას ხა, თუ გინდა ძალიან დეტალებში ჩადი, თუ გინდა არ ჩახვიდე ძალიან დეტალებში და რაღაც ესე ვთქვათ ზღურები კონდეს, რომ პირობითად აი საოჯახო თემებში ან რაღაც ესეთ სახარჯი თანხა მექნება აი ამდენი,
ყოველთვიურად არ ვიცი, ერთი წლის განმავლობაში რა იქ რაღაცა სწავლობ. Პროფესიას აქვს მნიშვნელობა დაგეგმარებასთან დაკავშირებით, აი მაგალითად ყველა პროფესიის ადამიანს შეუძლია რომ გამოიყენოს ეს. ვიცი, არის იმდენი შემოსავალი უნდა კონდეს, რომ აზრი კონდეს ამის დაგეგმვას რა ზოგადად, ანუ შენ ისე არ უნდა ცხოვრობდე, რომ ფიქრობდე, ანუ წლიდან წლა თვიდან თვემდე როგორ გაიტანო თავი, ანუ იმდენი უნდა კონდეს, რომ დასაგეგმი იყოს რამე რა. ხო, მოდი ცოტა თუ არა გაქვს, მაშინ განათლებას უნდა მიყო ხელი ცალსახად, ხო? კი, მოდი ცოტა დეტალურად წავიდეთ, ხო, რას გულისხმობს ეს დაგეგმვა, ხო? ერთი არის რაღაც გამყოთ ხარჯები, შემოსავალი გადავა, აი როგორ ვაკეთებ, პირველი ნაბიჯი რა არის? როგორ შეიძლება გააკეთოთ რა არის? აი პირობითად უნდა აიწყოს cash flow. Cash flow არის ფაქტის დინების მოძრაობა რა, ანუ როდის სავარაუდოდ რა შემოსავალს მივიღებ? არსებული მოცემულობით ერთი. როდის რომელ თვეში რამდენი ხარჯი მექნება? სავარაუდოდ კატეგორიების მიხედვით. კატეგორიებში შეიძლება იყოს რა, მაგალითად არის ავტომობილის სესხი, კაროცი, ბინის სესხი, სწავლის გადასახადი, სახარჯი, ფული, ჯანმრთელობისთვის, არც რაღაც არ დარბაზში რომ დადიხარ, რაღაც წუთნელის ფული ასე შემდეგ რა. ანუ დიდ კატეგორიებს რა კატეგორიებიც გაქვს რა. და იმას გეგმა უხა თითოეულ მათგანსში რამდენი გაქვს თანხა გადასახდელი თითოეული თვიდან ყოველთვე რა ასე თქვა. მე უყურებს ათხა რა, ანუ მინუსში ხარ თუ პლუსში ხარ. მანდარი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი რა, რომ თუ ხარ მინუსში, ეს მინუსი აუცილებლად უნდა იყოს ისეთნაირად დაბალანსებული, რომ შენ ანუ ამ მინუს არ ავსებდე იმ ისეთი თანხებით, რომელიც არის ნასესხები თანხები და რომელიც რეალურად არ არის გამოყენებული იმისათვის, რომ შენ გაზარდო შენი შემოსავალი. ანუ ძალიან ბევრი ადამიანს აქვს ეს პრობლემა, რომ სესხი თავსებენ ამ მინუს ისე რომ შემოსავალს ვერძიან და ეს პრობლემაა. ხო, ალბათ ესეც გარკვეული ნიშანი უნდა იყოს, რომ თუნდაც დამატებით შემოსავალზე. ერთ მთავარ ამას მაგრამ შევას მივცემ რა. ზოგადად ძალიან დიდი პრობლემა არის, ადამიანები უყურებენ ხოლმე, აი მაგალითად რაღაცა რა დამიჯდა. აი მაგის სესხის დროს არის ხოლმე პრობლემა, რომ აი ჯამში ბინასში არც გადავიხდი 15 წელიწადში აი ამ თანხას და უიმე რა ძვირი გამომდის, ეს არ არის სწორი. სწორი არის რა, რომ ქეში მართო, ანუ ფული მართო, ისე რომ შენ შეიძლება კონდეს ვალდებულებები, მაგრამ შენ კონდეს თავისუფალი ქეში. იმიტომ რომ გაკოტრება იწყება მაშინ, როდესაც არ აქვს ფული ანგარიშზე. ანუ შენ შეიძლება კონდეს ასე თქვა რაღაც გარკვეული ვალდებულებები, სხვადასხვა ვალდებულებები, რომლის ყიდვა შენ შეგიძლია ნაღდი ფულით, მაგრამ ამ ნაღდ ფულს იყენებს სხვა რაღაცაში. ერთი მინიმუმ რაღაც საჭიროა, რომ ყოველას კონდეს რაღაცა ბალიში. ანუ ბალიში ნიშნავს რაღაცა დაზღვევა, ასე ვთქვა, რაღაცა შავი დღისთვის რო ეძახეთ ხოლმე, მოულოდნელი რაღაცეებისთვის რაღაცა იმ ბალიში ზემოთ რაც არის, ის არის საინვესტიციო თანხა, ის არის თავისუფალი თანხა. ანუ ის თანხა სადღაც უნდა წაიყო, სადღაც უნდა ჩატო. იმიტომ რომ იმას იქ თუ არ დებ, ეს ნიშნავს რომ შენ კი არ მდიდრდები ამით, არამედ ღარიბდები. რეალურ ჰაი ბერმა საინტერესო რა მაგ ხო რაღაც მომენტში გგონია რომ ხო რა ფულიც გაქვს შეგიძლია რა ხო ნუ უნდა და 10% დაკლდება შენ ფულის ღირებულება სადღაც წელიწადში რა. ანუ რაღაცა ხვარი გაქვს იმის იქით უნდა ეძებო რომ სად ჩავდო რა გავაკეთე. დავით პატარა ბიზნესების გაკეთება სინამდვილეში პატარა თანხებითაც არის შესაძლებელი რა. კი, ამაზე ჩვენ ეთერშიც ბევრჯერ გვისაუბრია. ბევრი ადამიანი შეიძლება გაუჩნდეს ესეთი კრიტიკული კითხვა, რომ რას მომცემს თუ უბრალოდ ჩამოწერ ჩემს ხარჯებს და შემოსავლებს? მე ხომ ეს ყველაფერი ისედაც ვიცი. ნუ დიდი ალბათობით როდესაც გავაკეთებთ ამ გეგმას მიხვდებით რომ უფრო ნათლად ვხედავთ რეალურად სად ვართ, მაგრამ ну а ესეც скептикურ ადამიანებს რას ვეტყოდით? რატომ არის აუცილებელი რომ ვიცოდეთ ჩვენი შემოსავლები და გასავალი? რას მოგცემს ეს ყველაფერი რეალურად? იცი რა, ყველაზე მთავარი არის რა, რომ სიწყნარეს გაძლევს. ანუ სანერვიულო არა გაქვს რა, ნახე რომ დაგეგმე, როგორ გეგმავ რა, ხო? არ უნდა გადაჭარბებული ოპტიმიზმით არ უნდა დაგეგმო, უნდა დაგეგმო ისე რომ აი რეალურად რა იქნება. აი ესე უნდა დაგეგმო, ხო? და მე მიყვები ამ გეგმას და შენ გაქვს სიწყნარე გაქვს რა, ან სულიერ სიწყნარე, რომ შენ სანერვიულო არ გაქვს, ანუ ყველაფერი არის გეგმის მიხედვით და ძალიან მაგარია. ან მინიმუმ იცი რა ზე უნდა ინერვიულო უფრო მეტად. ხო, ან მინიმუმ იცი რა გასაკეთებელი არ ხვდები რა არის, ისე როცა მიყვები დინებას უბრალოდ შეიძლება არ გქონდეს სწორედ დათვლილი. ანუ
არ ვიცი რაღაცა გადახარჯები გააკეთე და მე ერთხელ აღმოჩნდება რომ ვაიმე ფული არ მაქვს ანგარიშზე რა. იმიტომ რომ რაღაცები ვერ გავთვალისწინოთ რა. მოულოდნელი ხარჯები რომელიც დაამართავთ, მაგრამ არ მქონდა დაგეგმილი და სხვა რაღაცეებში არ მოუჭირე, იმიტომ რომ რაღაც მოულოდნელი ხარჯები მქონდა აქეთ ამხარეს რა. აი სტრესი ახსენე რა და რეალურად რამდენად არის თუ არსებობს რაიმე კვლევა მაგალითად, ნუ ჩვენ არ ვიცი ძალიან რთულია ესეთი ადამიანის პოვნა, ვისაც დღეს რაღაცა სტრესის გადატანა არ უწევს. არ აქვს მნიშვნელობა ეს მცირე იქნება თუ დიდი. რამდენად ახდენს ეს ფინანსური გაურკვევლობა დავარქვათ ჩვენ სტრესზე გავლენას? ძალიან ძალიან დიდი გავლენა არის, იმიტომ რომ ადამიანები ძალიან ხშირად ნერვიულობენ შემოსავლებზე, იმიტომ რომ ნუ ბევრი პასუხისგებლობები აქვთ ადამიანებს აღებული და ამ ყველაფრის შესრულებას ჭირდება ესე ვთქვათ შესაბამისი თანხები რა. და ნახე რა არის, როდესაც შენ გაქვს დაგეგმა გაკეთებული და იცი რა მოლოდინი გაქვს რა, იმასაც ხედავ რომ რა თანხა გჭირდება შენ იმისათვის რომ უფრო უკეთესი ცხოვრება გქონდეს. და როცა ხედავ რომ პირობითად ვიძახი რა, რომ კიდე ზედმეტი 1000 ლარი რომ გქონდეს შენ ცხოვრება იქნება ბევრად უფრო უკეთესი, ხო? უკვე იწყე ფოკუსირებას იმაზე რომ რა გავაკეთო იმისათვის რომ მე მივახციო ამ მიზანს. ანუ ამ სხვაობას უყურებ როგორც ისე რომ ეს არის ჩემი მიზანი რა, ანუ უნდა გავზარდო ჩემი შემოსავალი ამით. მე ვიწყებ იმაზე ფიქსო რა უნდა გავაკეთო იმისათვის რომ ამას მივახციო, ანუ რა ვისწავლო, გადავამუღამო რა საქმეში ჩავერთო, იქნება რაღაცა ფრილანსინგი გავაკეთო, დამატებითი შემოსავალი შევქნა და ასე შემდეგ რა. ხუთები, ანუ ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეგ თუ არ არის მიზანი თუ არა გაქვს, ანუ ვერაფერს ვერ მიაღწევ რა. ხომ არ გამოიწევს ზედმეტი მეტ გაცროებას, თუ მაგალითად დავსახეთ ეს ჩვენი მიზნები და ვერ შევასრულეთ? ნუ ბუნებრივია შეიძლება მოხდეს ესეთ რაღაცა, ან ჩვენგან გაუთვალისწინებლად, ან არ ვიცი ნებისმიერი მიზეზის გამო. მაგრამ არის ელონ ძამნიშნულოვანი არის ეს რაღაცა რა, რომ ფსიქოლოგიური მდგომარეობა როგორი ეგ და როგორი უნარები აქვს ადამიანს. ადამიანს უნდა ქონდეს უნარები პირველში პრინციპული დამოკიდებულება საკუთარ თავთან და მიმართებაში. ეს არის რა, რომ უნდა იცოდე რომ გააქვს შენ პრობლემები და გექნება ეს პრობლემები და ამ პრობლემთან მიმართებაში უნდა იყო გრადად. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ არ უნდა გეშინოდეს იმ პრობლემების, რა პრობლემებიც შეიძლება იყოს და მზად უნდა იყო ამ პრობლემებთან სამუშაო და საბრძოლველად, ხდები? ანუ პრობლემებთან, პრობლემები სულ იქნება ცხოვრებაში, ყოველდღე იქნება პრობლემები და ეს ერთგვარი მუღამი უნდა დავიჭიროთ რა, რომ ამ პრობლემებს უნდა ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები იმისათვის, რომ ამოხსნათ პრობლემები, რომლებიც ხდება ჩვენ ცხოვრებაში. და ამაში არც სანერვიულო არა. და ახლა როგორ უნდა შეხედე, იცი მაგას? შეხედე როგორც თამაშს. ანუ თამაშობ, არ ვიცი, ფეხბურთს და მცველი ხარ და ის თავდასხმელი, რომელიც მოდის შენთან, ის არის პრობლემა. რომელიც, არ ვიცი, თამაშის განმავლობაში სულ მოდის შენთან და უნდა წაართვა ბურთი. ანუ აი ეგ არის თამაში არის რა, ან მოვიდა ის თავდასხმელი პრობლემა და ეხლა უნდა წაართვა ამას ბურთი და უნდა აჯობო. აი ეგეთი ფსიქოლოგიით უნდა იყოს რა. ნახე, ეგეთი დამხედვა თუ გაქვს, ეგეთი რა, ანუ არ ხარ გეშინია რაღაცეების, იმიტომ რომ ამას უყურებ, რომ ეს არის გამოწვევა, აი მოდის და ეხლა ამას ვეთამაშები და უნდა მოუგო. ნუ ხან მოიგებ, ხან წააგებ, ხა ეგრე არ არის ხო ყოველთვის, მაგრამ იცი რა არის? წარმატებული ადამიანების ფსიქოლოგია არის ეგეთი, რომ წარუმატებლობაში შეხედავენ კარგ რაღაცას იმისათვის, რომ საკუთარი თავი დაამოტივირონ, ხო? კი, ეს პრინციპი არის, რომ მე არასდროს არ ვაგებ, ხო? არ ვაგებ, იმიტომ რომ თუ რაღაც არ გამომივიდა, ну, რავი, იქ ვნახულობ იმ კარგს, რაც კარგი მოხდა. იმ ცუჩიც კი შეიძლება რაღაცა კარგი მოძებნო, შენ თავი დააცმარო. დავით, ზუსტად ეს მიდგომა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ну, რეალობა ეს არის, რომ საქართველოსში ბევრი მსგავსი ტიპის მიდგომებს ხშირად ან არასერიოზულად უყურებენ ხოლმე, ან გონიათ რომ არ არის შედეგებზე დაფუძნებული და აი მე რას მომიტანს მაგალითად. თუმცა რეალურად განსაკუთრებით მე ვფიქრობ, რომ ამერიკაში არის ну, ეს კულტურა დაფუძნებული, აი ზუსტად ჩვენ რაც ისაუბრე, იქ რამდენად მოიტანა ყველაფერმა წარმატება, რამდენად იყენებენ ამ მიდგომას ყოველდღიურობაში. აი სპორტი ახსენე თუნდაც და ნუ მოკლედ დღეს მთელი სპორტული ინდუსტრია დგას სამუშაო ეთიკაზე, მოდი ესე დავარქვათ, რომ შენ ყოველდღიურად კომფორტულად იგრძნო თავი, როდესაც ხარ დისკომფორტში, რაიმე გაწუხებს ან რაღაც, და ამის მაგალითებს გვაძლევენ თუნდაც, რა ვიცი, ლებრონ ჯეიმს რო ავიღოთ თუნდაც, ან სხვა ნებისმიერი ტიპის წარმატებული ადამიანი, და ამაზე ძალიან ბევრი ვიდეო ხდება, რა ვიცი, დოკუმენტურ სერიებს იღებენ ადამიანები, როგორ აღწევენ წარმატებას. რა უნდა უთხრათ იმ ადამიანებს დღეს საქართველოში, ვინც ცოტა სკეპტიკურად არიან ამ ყველაფერზე განწყობილი, ამ მაგალითზე, რომ აი თუნდაც არსებობს ამერიკა, სადაც ზუსტად მსგავსი ტიპის მიდგომებით ადამიანები აღწევენ წარმატებას. ბევრი იტყვის, რომ კი ეს ამერიკა, თუმცა იქაც ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს თუნდაც გაჭირვებით, უჭირთ ცხოვრება და ეს მათი პირადი ისტორიებიდანაც ვიცით. აი ეს პარალელი რომ გავავლოთ, რამდენად საჭიროა რეალურად ეს ცირგული რაღაცა არის. ყოველთვის უნდა ეძებო ყველგან კარგი იდეები.
ანუ თუ შენ ხედავ რომ სხვა ადამიანი აკეთებს რაღაცას კარგს და სხვა ადამიანები კიდე დამატებით ადამიანები იძახიან ამაზე რომ ეს არის მაგარი, ეს არის კარგი რაღაცა, აი ეს გეხმარება აი ამ ყველაფერში, ხო? ანუ თუ სკეპტიციზმს არ მოიშორებ, ეს არის ჩვევა არის რა, ანუ ძალიან ცუდი ჩვევა არის, რომელიც რეალურად გეხმარება იმაში, რომ ესე ვთქვათ, დაკარგო შენი მიზნები, დაკარგო мотиваცია, არაფერი არაკეთო, ანუ ეს არის ჩვევა არის ადამიანის უბი, რომელიც ანგრევს, არ აქვს მნიშვნელობა ხე ფინანსურ თავისუფლებას თუ დაგეგმარებაზე არის საუბარი თუ ნებისმიერ სხვა რაღაცაზე. ეს არის ადამიანის ჩვევა სკეპტიკურად შეხედოს რაღაც საკითხს. და სხვათა შორის, მე ბიზნესში, სადაც მიმუშავია, კორპორატიულ კულტურაშიც კი ვდებდი ესეთ რაღაცას, რომ თავიდან არასდროს არ ვიძახით არას. ანუ რაღაცა იდეაზე, რომელიც მოდის, არასდროს არ ვიძახით არას. არამედ ვიძახით რას, რომ როგორ შეგვილია ამისი გაკეთება, რა უნდა გავაკეთოთ და რას მივიღებთ შედეგად, რა ხვდები? ანუ ეგ არის თავა, ეგ დამოკიდებულება. არსებობს ესე ვთქვა სუბი და უაზრო იდეა, ხო? ხო, ანუ არსებობს რა, რომ არსებობს იდეა, მაგრამ ამ იდეას აქ ან სული შედეგი, ან არ არის შესაბამისი არგუმენტები, ხვდები? ანუ არგუმენტები უნდა მოისმინო ყოველ შემთხვევაში და აქ ჩვენ ამ არგუმენტებზე უკვე ვისაუბრეთ რა, რომ რამდენად კარგი არის, რომ დაინახო ის, რა გელოდება მომავალში. ჩემს თავზე შემიძლია გითხრა, როდესაც არ გეგმავდი, ანუ არ ვიცოდი პირობითად რამდენი მექნებოდა თანხა და ხო რა უნდა დაგეგმო. მანდ მიზანი რა არის? მიზანი კი არის შემოსავლები. მიზანიც რა არის? ქეში რამდენი გექნება ანგარიშზე. იმიტომ რომ ქეშ ფლოუ უნდა დაგეგმო, ფულადი ნაკადები უნდა დაგეგმო და უნდა თქვა რა, რომ მომავალ დეკემბერში და 31 დეკემბერს ანგარიშზე თავისუფალი ფული რამდენი გექნება. აი გარი მთავარი რა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ შენი შემოსავლები ხარჯები აბალანსებს რაღაც ერთმანეთზე კიდე რაღაც თანხები რჩება. აი ეს არის, იმიტომ რომ დანაზოგი არის ყველაზე მნიშვნელოვანი საბოლოო ჯამში და ხა შენ თუ დანაზოგს არ გეგმავ და არ ფიქრობ იმაზე რომ ის დანაზოგი როგორ გააკეთო და მიყვები სპონტანურად, რაღაცები მოხდება სპონტანურად, ხო? იმიტომ რომ ნახე რა არის, დაგეგმარების დროს შენ წინასწარ აანალიზებ და იღებ უფრო სწორ გადაწყვეტილებებს. ანუ თუ რაღაცას არ გეგმავ, მათ შორის ფინანსებს, შენ არ იღებ გადაწყვეტილებებს წინასწარ, არ უთმობ დროს გადაწყვეტილებების მიღებას, არამედ მოქმედებს სპონტანურად. როდესაც მოქმედებს სპონტანურად, შენ უნდა გქონდეს ძალიან მაღალი დონის ექსპერტიზა, მაღალი დონის პროფესიონალი უნდა იყო, რომ შენ სპონტანურად შეძლო გადაწყვეტილებების მიღება ყველა საკითხთან მიმართებაში. თუ ეს ექსპერტიზა არ აქვს, მაგრამ რომც გქონდეს, მაინც არის დიდი ალბათობა, რომ შეიძლება არის რა, რომ ყველა გადაწყვეტილება ცხოვრება შედგება გადაწყვეტილებებისგან. ამ გადაწყვეტილებების მისაღებად, მით უმეტეს რაც ყო დიდი არის, ჭირდება ფიქრი, დრო ჭირდება და ფიქრი და დრო, ეს არის სწორედ დაგეგმარება, ანუ გადაწყვეტილებების მიღების ერთობლიობა. დავით, დახლობთ 2 წუთი დაგვრჩა და არ მინდა რომ ამ კითხვის გარეშე გაგიშვა. ის ადამიანები, ვინც მსგავსი თემებით ინტერესდებიან, ნუ შეიძლება ეს 20 წუთი არ იყოს ჩვენ რაც ვისაუბრეთ საკმარისი ბუნებრივია. არსებობს უამრავი ლიტერატურა, უამრავი არხი YouTube-ზე, არ ვიცი, პოდკასტი დავარქვა თუ უამრავი გადაცემა, ხო? როგორ უნდა დაიწყოს, რას ურჩევდით ამ ადამიანებს, ვისაც სურთ რომ მსგავსი თემებით დაინტერესდნენ, უფრო სიღრმეებში ჩაყვნენ და სხვადასხვა სტრატეგიები შეისწავლონ თუნდაც თავისი ცხოვრების დაგეგმვის, რაც ნუ თუ ამ ვიდეოს უყურა, იმედი ვიქონდეთ რომ დაიჯერა ამ ყველაფრის. იცი რა არის, ანუ არსებობს ძალიან ბევრი ვიდეო ამ განათლება არის მისაღები. ზოგადად განათლების მიღება როგორ ხდება, ნახე? ადრე ითვლებოდა რომ აი არ ვიცი, ამდენი დიპლომი გაქვს, ეს ითვლებოდა რაღაც წარმატებად. მასე არ უნდა შეხედო, უნდა შეხედო რას? ტიპსებს. კონკრეტულად ცხოვრების დაგეგმარებასთან დაკავშირებით, აი ნახე როგორ აკეთებს სწავლას. იძახი, რომ მე მოვაგროვებ 200 ტიპს. ტიპსი არის რჩევა, იდეა, ესე ვთქვათ რა, რომელიც მეხმარება დასახული მიზნის მიღწევაში, რომ მე ვისწავლო ეს ყველაფერი. წინასწარ შეიძლება თქვა, აი ეს მოთხარო რა, რომ 200 ტიპსი, ანუ 200 იდეა უნდა მოვაგროვო ამ თემასთან დაკავშირებით. და მე რას აკეთებ, იცი? იწყებ არა ციგნების კითხვას და არა იდეების მოგროვებას, იმიტომ რომ მიზანი გაქვს რა, რომ 200 იდეა მოძებნო ამასთან დაკავშირებით. და 200 იდეას რატო ვიძახი, იცი? 100 იდეას კი საკმარისი არის, მაგრამ ცოტა მეც ვიძახი, რომ კარგად იწვალო რა, მაგრამ აქედან ყველაზე მთავარი რა არის, იცი? რომ შენ როგეცოდნება 200 იდეა და აქედან 30 თუ დანერგავ, უკვე გექნება მაგარი შედეგი. ამიტომ არის რა, რომ 200 იდეა და ეს 200 იდეა უნდა ეძებო საათ.
ყველგან სადაც YouTube-ში, არ ვიცი, TikTok-ზე, TikTok-ში წიგნები, ტელევიზია ყველგან, ანუ ყველგან სადაც კი რამე ინფორმაციას ნახავ, ყველა სტატიებიდან უნდა წამოიღო რომ ეს უხრას იდეა ნახო და მე ფიქრობ რა, რომ აი ნახე რა მაგარი იდეები მაქვს. ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ აღარ გრჩება მეტი დრო, თუმცა დარწმუნებული ვარ, ბევრია კიდევ ამ თემაზე სასაუბრო. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ალბათ ის არის რომ გადაწყვიტა რომ გინდა რაღაცა შეცვალო და სხვა მიმართულებით დაფიქრდა შეცვალებაზე. ეგ რა პრინციპულობა უნდა ქონდეს საკუთარ თავთან მიმართებაში, რომ აი თქვი და გავაკეთებ და მორჩა. მადლობა, დაგემშვიდობა. დიდი მადლობა.